ერთი რამე უნდა გესმოდეს ყოველას კარგად. არა აქვს მნიშვნელობა რა სახით და როგორი რედაქციით იქნება ეს კანონი მიღებული, მთავარი არის მისი мотиваცია, რას ემსახურება ის. Да, ბევრჯერ მითქვამს ყოველას ამას უხსნი, რომ 2012 წელს, როდესაც რუსეთში ეს კანონი მიიღეს, ის არ იყო ისეთი, როგორიც არის დღეს. ერთხელ ამ კანონის მიღება ძალიან მსუბუქი ფორმითაც ნიშნავს, რომ ის დამძიმდება და მერე შეეხება ყოველას. ეხლაც ძალიან ბევრს ეხება, მაგრამ მერე შეეხება ყოველას სახელობითად. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ არ მივიღოთ არანაირი ცვლილებებით და არანაირი სხვა რედაქციით. და ამისთვის ნამდვილად იმსახურებს პრეზიდენტი ამ ბუნდოვანების გაფანტვისთვის მადლობას. რა შეეხება თქვენ კითხვას, ხო, მე დიდი ხანია ვასწავლი უნივერსიტეტში, 10 წელზე მეტია, 12 წელია დაახლოებით და მე ვხედავ როგორ იცვლება ჩემი დაკვირვებით, ხადე ხა ამის რეპრეზენტაციას მე ამბიცია არ მაქვს, ეს სამეცნიერო დაკვირვებაა, მაგრამ ხედავ ეს ემპირიული დაკვირვება რაც მაქვს, ძალიან იცვლება თაობები და იცვლება ყოველთვის, ყოველ წელს იცვლება უკეთესობისკენ. ამ ახალგაზრდებს განსაკუთრებით არ აქვთ ეს სიმძიმე, რაც შეიძლება ჩემი თაობის დიდ ნაწილსაც მოყვება, ხო? და აქვთ ეს ძალიან კარგად იციან და საბედნიეროდ საქართველოს ამ ხელისუფლების პირობებშიც კი რაღაც მიმართულებებში წავიდა წინ, ძალიან ბევრი სარგებლობს იმ სიკეთეებით, რასაც ევროპული ინსტიტუტები გვაძლევს, ბევრი მიდის გაცვლითი პროგრამებით და 6 თვე და 1 სემესტრი და 2 სემესტრი რო სწავლობ ევროპაში, მე უკან რო ბრუნდები, ამ ცვლილებას ხედავ, ხო, ყველა თვალსაზრისით. მერე შენთვის ძალიან ცხადია, ხო? საით არის მომავლის სწორი ხედვა. ისე როგორც ჩემთვის და ახლა ჩემი თაობისთვის, მე არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ ამ ახალგაზრდებზე გადავიტანოთ და თინეიჯერებზე მთელი ტვირთი ამ პროცესის არ უნდა იყოს, ეს ასე ცხადია და ის პასუხისგებლობა. ხო, ხო, ყოლას პასუხისგებლობა ეს ყველაფერი. აქ არის ერთი რამე რა, არის ნაწილი, რომელიც აბსოლუტურად გაუცხოვებული ამ რუსულ სამყაროსთან და მათთვის ის არის სრულიად მიუღებელი სივრცე, იმის გამო არ იცნობენ ელემენტარულად და თუ რამ გაუგიათ ხო ცუდი, იმიტომ რომ კარგს ვერაფერს გაიგებ ობიექტურად რუსეთზე იმ საქართველოში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და რომლის ტერიტორიების, რა ვიცი, 1/5 არის ოკუპირებული. ხო, მითუმეტეს ხო, ამ საინფორმაციო ეპოქაში ხო ძალიან ცხადია რა ყველაფერი ჩანს. მეორე არის საზოგადოების ნაწილი, რომელმაც იცხოვრა იმ სივრცეში და ძალიან კარგად იცის რა სხვაობა ისიც ნახა და ესეც ნახა და ძალიან თვალსაჩინო, ძალიან კონტრასტულია ის სამყარო და ეს სამყარო და ცხადია არ გვინდა ჩვენ იქ. ამიტომ ნუ რობაც პროპაგანდის მემართ ასევე მახასიათებელია. მე მქონდა განცდა ხშირად მითქვამს, რომ ამ ობივაწელების მასას ქართული ოცნება ბევრად უკეთ იცნობდა ყოველთვის ვიდრე ქართული ოპოზიცია და ამით ჯობნიდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. მაგრამ როგორ ჩანს არსებობს ნამდვილად არსებობს ამ ხელისუფლებაში ხანგრძლივად ყოფნის ეფექტიც. ქართულ ოცნება, ქართულმა ოცნებამ დაკარგა რეალობის განცდა. და მას გონია, რომ ერთი და იგივე მეთოდებით და საიდანღაც კოპირებული მეთოდებით შეუძლია მუდმივად დააშინოს მთელი საზოგადოება. ეს აღარ მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენს ეს საზოგადოება იზრდება და სამწუხაროდ ქართული ოცნება ვერ ეწევა ამ საზოგადოების ზრდის ტემპს. შეიძლება საბედნიეროდ.